ბრუსტული პარტიის ლიდერები ეუთო სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებს შეხვდნენ საუბარი წინასაარჩევნო გარემოს შეეხო. ლეიბორისტებმა სადამკვირვებლო მისიას ის დარღვევები გააცნეს, რომელიც მათ უკვე დააფიქსირეს. საუბარი ლეიბორისტებმა ყრილობაზეც ისაუბრეს, რაც დროსაც შავანათელაშვილის პარტიას შენობის დაქირავების პრობლემა შეექმნა და მშრომელები ფიქრობენ, რომ ეს პოლიტიკური მოტივების გამო მოხდა. მშრომელებმა ეუთო სადამკვირვებლებთან ქართულ მედიაში შექმნილ პრობლემებზეც ისაუბრეს და განაცხადეს, რომ ბოლო სამი წელია მათი ღონისძიებები არც ერთ სატელევიზიო არხს პირდაპირ ეთერში არ გადაუცია.